გამარჯობა მეგობრებო, მე ლოკო მოკოვარ და თქვენთვის ძალიან საინტერესო გაკვეთილი გვაქვს. გამარჯობა ლოკო მოკო. გამარჯობა ბავშვებო. აბა, როგორ ხართ? დღეს ნახეთ როგორი საინტერესო ფორმა მაცვია. აბა, თუ მიხვდებით რაზე უნდა ვისაუბროთ? Razeda, და მოგზაურობაზე. Ar vici gipikria tu ara rasnișnavs mogzauroba, magram albat ძალიან ბევრს უნდა უამრავი ლამაზი ადგილის დათვალიერება. Mogzauroba სწორედ საინტერესო და ახალი ადგილების აღმოჩენაა. Თანამედროვე ეპოქაში მოგზაურობა ძალიან მარტივია. Შეგიძლიათ იმოგზაუროთ მატარებლით, თვითმფრინავით, მანქანით, მაგრამ ადრე ეს ცოტა რთული იყო, რადგანაც იყენებდნენ ცხენს ან გემს, ხომალდს. Ამიტომ მათ ძალიან დიდი დრო სჭირდებოდათ ერთი ადგილიდან მეორე ადგილამდე მისასვლელად. Ამ ხნის განმავლობაში ისინი ეცნობოდნენ სხვადასხვა ხალხებს, მათ ტრადიციებს, წესჩვეულებებს, შემდეგ კი როცა სახლში ბრუნდებოდნენ, ამ ყველაფრის შესახებ თავიანთ მეგობრებს უყვებოდნენ. Ქსის გაგნება ახლა ძალიან მარტივია. Შეგვიძლია რუკაზე ვნახოთ, ანდაც ტელეფონში მოვიძიოთ და ჩვენთვის სასურველ ადგილას ძალიან მალე მივალთ. Მაგრამ ადრე ქსის გასაგნებად ხშირად ბუნებაც ეხმარებოდათ ადამიანებს. Მაგალითად, ცისკრის ვარსკვლავი. Აი, ხედავდნენ ცაზე, კარგად დააკვირდებოდნენ, შეხედავდნენ, იპოვიდნენ ცისკრის ვარსკვლავს და ძალიანაც მარტივად იგებდნენ, რომელ მხარეს უნდა წასულიყვნენ. Გარდა ამისა, ადამიანებისათვის დამხმარე იყო კომპასიც. Ეს ხელსაწყოა, რომელზეც აღნიშნულია აღმოსავლეთი, დასავლეთი, ჩრდილოეთი და სამხრეთი. Გარდა ამისა, მას პატარა ისარი აქვს მიმაგრებული და თუ სწორ ზედაპირზე დავდებთ, ამითიც მივხვდებით, რომელია ჩვენთვის საჭირო მიმართულება. Ადრე დედამიწაზე მცხოვრებმა ადამიანებმა არ იცოდნენ, რომელ ქვეყანას რა ერქვა, რადგანაც შეიძლება ზოგიერთი აღმოჩენილი საერთოდაც არ იყო. Აი, სწორედ ამიტომაც მოგზაურობდნენ, რომ გაეგოთ დედამიწის რომელ ტერიტორიაზე რომელი ხალხი ცხოვრობდა და გარდა ამისა შეიძლებოდა საგანძურიც კი აღმოეჩინათ. Ახლა კი დიდ მოგზაურებზე გადავიდეთ, რომელი ერთი ჩამოგითვალოთ. მარკო პოლო, ქრისტეფორე კოლუმბი, ამერიგო ვესპუჩი, ფერნანდო მაგელანი. თუმცა სანამ გავაგრძელებ ამ ჩამონათვალს, ქრისტეფორე კოლუმბზე გესაუბრებით. იცოდით, რომ მან ამერიკა აღმოაჩინა, ოღონდ ეს ისტორია ცოტა უცნაურად იყო. სინამდვილეში ინდოეთს ეძებდა, აღმოაჩინა ამერიკის ტერიტორიაზე დასახლებული ადამიანები და რადგანაც ეგონა, რომ ეს ინდოეთი იყო, ასეც უწოდა ამ ადგილს. ცოტა უცნაურად მოხდა. ამის შემდეგ იმოგზაურა ამერიგო ვესპუჩიმ და სწორედ მან უწოდა ამერიკას შესაბამისი სახელი. Მინდა გითხრათ ისიც, რომ ადამიანები, როდესაც რაღაცას აღმოაჩენდნენ, თავიანთ სახელს არქმევდნენ. Აი, ზუსტად ასე მოხდა ამერიკისა და ამერიგო ვესპუჩის შემთხვევაში. Ნახეთ, მართლაც ძალიან გავს ეს ორი სიტყვა: ამერიკა და ამერიგო. Ამის შემდეგ ვიზე გესაუბროთ? Ამის შემდეგ გესაუბრებით ფერნანდო მაგელანზე, რომელმაც მთელი დედამიწა შემოიარა. წარმოიდგინეთ, რამდენ ხანს უნდა ევლო, რომ მთელი ეს ტერიტორია შემოევლო. Თანაც ხომ გახსოვთ უკვე, რომ გითხარით, მაშინ არც მანქანა იყო, არც თვითმფრინავი, არც მატარებელი. ან ცხენით უნდა ევლო, ან კიდევ დიდი ხომალდებითა თუ გემით. გემზე, რა თქმა უნდა, კაპიტანს ეკიპაჟიც ჰყავდა. კაპიტანი რაში სჭირდებოდა გემს? კაპიტანი იგივე გემის უფროსი იყო, აი ასე რომ გაიგოთ. ხოლო ეკიპაჟი იმ ადამიანების ერთიანობა, ვინც აი ამ გემზე მსახურობდა მთელი მოგზაურობის განმავლობაში. ხო, ახლა რა უნდა მეთქვა კიდევ ის, რომ წარმოიდგენთ, აი ამ გემმა, რომელიც ფერნანდო მაგელანს ეკუთვნოდა და მის მთელ ექსპედიციას, შეიძლება ექსპედიციაც არ იცოდეთ, რას ნიშნავს. ეს არის მთელი მოგზაურობის პერიოდი. დასაწყისიდან დასასრულამდე. ახლა კი გავაგრძელებ. ფერნანდო მაგელანმა აი ამ ჩვენი გემით შემოუარა მთელს დედამიწას
და შეხვდა ერთი სრუტე. სრუტე ეს წყალია. ოღონდ როგორი? აი ამ წყალს ვიწრო წყალს შედარებით აქეთიკიდან ხმელეთი აკრავს. მიწა. Da, აი ამ ხმელეთ შორის მიმავალი წყალი სრუტე გახლავთ, როგორც უკვე ვახსენე, და რადგანაც აი ეს ადგილი ზუსტადაც რომ ფერნანდო მაგელანმა აღმოაჩინა, ამ სრუტესაც მაგელანის სრუტე უწოდა. აი ასეთი იყო მოგზაურობა და მე ვფიქრობ შედეგიანი, რადგანაც მან თავისი სახელი დატოვა ჩვენს გეოგრაფიულ რუკაზე და გლობუსზეც, რა თქმა უნდა. Რაღაც ასე მგონია, რომ იმ ადამიანებიდან ვინც წეღან ჩამოგითვალეთ, რომელიღაც გამომრჩა. აა, მარკო პოლო, სულ დამავიწყდა, რომ მასაც მომეყოლა. მარკო პოლო დაიბადა ფლორენციაში. მას თურმე ყოველთვის დომებია მოგზაურობა და მართლაც 18 წლის ასაკში მამასთან და ბიძასთან ერთად დაუგეგმავს ექსპედიცია. სახმელეთო გზით ჩასულა ჩინეთამდე, მაშინ პეკინი ახალი დაარსებული იყო. იქ 17 წელი უცხოვრია და 17 წლის მერე ინდოეთის გავლით სხვით დაბრუნებულა ევროპაში, სადაც ხალხს თავისი საოცარი თავგადასავლის შესახებ უყვებოდა. მე ძალიან მომეწონა მოგზაურობის ამბავი და იმედია, რომ თქვენც დაგაინტერესათ. ვინ იცის, იქნებ სწორედაც მოგზაურები ხდებით. ანდაც უბრალოდ მოგზაურობთ ძალიან ბევრ ადგილას, სწავლობთ ძალიან ბევრი ერისა თუ ქვეყნის ისტორიას, კულტურას, ტრადიციებს, მაგრამ მანამდე დავალების დროა. ჩემი დღევანდელი დავალება ასეთია. თქვენ უნდა გააკეთოთ ტესტი, რომელიც დაგხვდებათ ჩვენს Facebook გვერდზე. ამ ტესტის დასრულების შემდეგ, ან მანამდე, დახატეთ თქვენი თვალით წარმოდგენილი მოგზაური, გინდათ ხმელეთზე, გინდათ ზღვაში. გნებავთ ხომალდით, გნებავთ ცხენით. გამოგვიგზავნეთ თქვენი ნამუშევრები ლოკომოკოს Facebook გვერდზე, ოღონდ ირად შეტყობინებებში. Და აუცილებლად მიიღებთ მედალს. Არც ის დაივიწყოთ, რომ ერთი დავალება ერთ მედალს უდრის. Და ის, ვინც ყველაზე მეტ მედალს შეაგროვებს, ლოკომოკოს საოცარი საჩუქარი ელოდება. მე კი ახლა წავალ და ვეცდები ჩემთვისაც მოაგროვო პატარ-პატარა ისტორიები მოგზაურობით. Და საღამოს ისევ შევხვდებით.